დღეს მოგიმზადებთ წითელ ამოლესილ ლობიოს ქართველი ებრაელების რეცეპტით. შუა ხარშვისას უნდა ჩავყაროთ დაჭრილი ნიახური, პრასი, წიწაკა და ბროწეული. ამოლესილი ლობიო, რა თქმა უნდა, იმერული კერძია, მაგრამ კონკრეტულად ეს რეცეპტი ეკუთვნით ქართველ ებრაელებს. შაუმიანის ქუჩა, სადაც ჩვენ ვცხოვრობთ, არის ყოფილი ებრაელების უბანი. და ჩემს ოჯახს მათთან ჰქონდა განსაკუთრებული ურთიერთობა. აქედან გამომდინარე, ჩემს ოჯახში შემორჩა ბევრი ებრაელური კერძის რეცეპტიც. თუ კი დაგაინტერესებთ, ჩვენც შეგვიძლია გზადაგზა შემოგთავაზოთ რამდენიმე რეცეპტი. ლობიოს მოხარშვის შემდეგ ვაყრით დაჭრილ ოხრახუშს. ამ კერძში ყველაზე მნიშვნელოვანი ინგრედიენტია ბროწეულის კვაწარახი, მაგრამ შეგიძლიათ გამოიყენოთ ბროწეულის წვენიც, რომელსაც ყოველ წელიწადს ვინახავთ. მასში გამოყენებულია ნიორი, მარილი და წითელი წიწაკა. ახლა კი ცალკე როდინში დავნაყავთ ქინძიან მარილს, ანუ დავნაყავთ ქინძ, მარილს და ნიორს. როგორც ბებიაჩემი იტყო და ასე დანაყულს სულ სხვა გემო აქვს. ამასობაში მამაჩემი თოვლში წიწმარიც არჩევს. ახლა კი ვიწყებთ ამოლესვას. პირველ რიგში გავაცალკევებთ ლობიოს და წვენს ერთმანეთისგან და ვურევთ ჩვენს დანაყულ ქინძიან მარილს და ვლესავთ ხის სპეციალური ამოსალესით. ნელ-ნელა კი ვამატებთ წვენს, რომელშიც ასევე გარეულია ქინძიანი ნიორი. ამის შემდეგ წამოვადუღებთ კიდევ ერთხელ და ვთიშავთ. მწვანილების გარეშე ლობიო ხო წარმოუდგენელია. ვრეცხავთ რა თქმა უნდა გამდინარე წყალში და ვაშრობთ მწვანილის საშრობით. იმედი მაქვს ჩვენი რეცეპტი ყველას მოგეწონათ და აუცილებლად სცადეთ მომავალში. ნამდვილად განსაკუთრებული გემო აქვს.